მოგესალმებით, მეგობრებო. მინდა გესაუბროთ დღეს ასტროფსიქოლოგიაში რა არის სიყვარული. რა არის ის ანთება, ის გაგიჟება, ის ემოციები და ცოტა პირად რო გითხრა, ჩაუღმავდეთ, წინდში რა შეიძლება ეს იყოს. პირველ რიგში, მეგობრებო, მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ თუ ვიღაცა ძალიან მოგვეწონა, ძალიან ისეთ სიყვარულში გადავედით, როგორც წესი, ამას სინასტრიაც ჭირდება ხოლმე. სინასტრია არის ორი რუქა, როცა ერთმანეთზე იდება და რაღაცნაირი მიზიდულობა რო უნდა გაჩნდეს, ეს უნდა იყოს სინასტრიული კავშირი, აუცილებლად. ანუ თუ მაგალითად ვიღაცა ადამიანის რუკა ჩემ რუკასთან საერთოდ არ მოდის არანაირ რელაციურ კონტაქტში, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ მაგ სინასტრია არ არის. ანუ სინასტრია არ არის, ანუ ემოცია არ არის, ამ კუთხით ვამბობ. ხო, გრძნობები მაინც არ შეიძლება ესე გამოკვეთილი იყოს. შემდგომი მნიშვნელოვანი არის, ანუ პირველ რიგში თუ არის რაღაც სინასტრიული კავშირი, ხო, და ეს კარგი არის თუ ცუდი არ ვიცით, მთავარი არის რომ უნდა იყოს რაღაცა კავშირი. მნიშვნელოვანი თან, მაგალითად, ხო? ამავე დროს ერთის რუკაში უნდა ირეკლებოდეს ის მოთხოვნილებები, რაც მეორეს აქვს, მაგალითად, ხო? და ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ექნება, შეიძლება იყოს რაღაცა ფრაგმენტული მომენტი დაჭერილი, რომელიც ჩემი რუკიდან, ანუ ჩემი ფსიქიკის ნაწილებიდან, რომელსაც რუკა აჩვენებს ამას ძალიან კარგად, ეს ირეკლებოდეს სადღაც, ხო? ზოგჯერ არის ხოლმე სიყვარული და გრძნობები, იყოს კარმული ასპექტებიდან, ზოგჯერ არის ვენერა მარსის დონეზე მაგალითად, ხო, და რაც უფრო კარმულ ასპექტებს უკავშირებთ, მით უფრო ღრმა ემოცია არის და მით უფრო შეიძლება იყოს ღრმა მიჯაჭვულობებიც. როგორც წესი, ასტროლოგიურად, ასტროფსიქოლოგიის კუთხით, აი, როდესაც მივდივართ მაგალითად ჯერ პლანეტარულ დონეზე, ქალის რუკაში, როგორი მარსიც ყავს, ისეთი მოთხოვნილება უნდა გქონდეს მამაკაცზე, მაგალითად და კაცის რუკაში, ანუ მზე და მარსი ავიღოთ ქალის რუკაზე, მამაკაცურ პლანეტებს ასტროფსიქოლოგიაში ვიყენებთ, რომ გავიგოთ ადამიანს როგორი მოდელი აქვს მამაკაცის, ხო? ეს იმას არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ესეთი მამაკაცი პოვის. ესეთი სურვილი აქვს ყავს შემთხვევაში, ესეთი ესე რომ ვთქვათ, ესეთ შეკვეთა აქვს, რომ მამაკაცი ესეთი უნდა იყოს, ხო, როგორიც არის მარსი, მაგალითად და მზე, როგორიც არის მე უკვე სახლების სისტემაზე გადავდივართ მეშვიდე სახლი მაგალითად, ხო? და შემდეგ უკვე მთელი კავშირები, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ აი ამ მოდელებში მამაკაცურ ჩემ მოდელში და კაცის შემთხვევაში მთვარე ვენერას მოდელში უნდა ქალი იჯდეს მაგალითად, ხო? აქ მნიშვნელოვანი ის არის, რომ პლანეტარულ დონეზე შეიძლება იყოს მიღწეული და იყოს აქ ეს მონაცემები, მაგრამ შემოდიათ ეს აკვე კარმული ასპექტები. კარმული ასპექტები ყოველთვის ნიშნავს რაღაც სცენარებს, ნეგატიურს თუ პოზიტიურსაც თუნდაც, მაგალითად სელენას ვიყენებთ ამ ენერგიაში, სელენა ლილიტის ღერს, კარმული ასპექტების ღერს და შეიძლება იყოს, რომ მე სადღაც დაუმთავრებელი, კარმული ამას ნიშნავს, დაუმთავრებელი ისტორია მაქვს რომელიღაც ინკარნაციული სისტემიდან, ან ჩემ საგვარეულოს აქვს დაუმთავრებელი, მიუღწეველი რაღაც არანაცხოვრები ენერგია, რომელიც ზის ჩემში, როგორც არქეტიპი, მაგალითად საგვარეულო არქეტიპულ დონეზე რომ წავიდეთ და მე უცებ დავინახე იმ ადამიანში, შეიძლება ილუზორულად, შეიძლება რეალურად გქონდეს ეს პოტენციალი მას, რომელიც ჩემ გვარს და მე მჭირდება ამის ამუშავება, მაგრამ ეხლა უამრავი შიშების თუ კომპლექსების, ან უბრალოდ გაცნობიერების გარეშე მე ვერ გავდივარ ამ ენერგიასთან და მინდა რეალურად ამ სიყვარულში დავინახო მე რა მინდა ჩემი თავისგან შევქმნა. ხო? როგორც წესი, ეს სიყვარული არის ის ილუზია, მოდი ესე ვთქვათ, ისი რა მინდა მე გამოვიდე. ასტროლოგიაში ხშირად ამ კომბინაციას გავდივართ. აქ როცა ძალიან კარმულ კავშირზეა საუბარი და ხშირად გონიათ ხოლმე, რომ კარმული ურთიერთობა მაინც უნდა იყოს წინა ცხოვრებიდან გამომდინარე, რომ აი ჩვენ წინა ცხოვრებაში ერთად ვიყავით. სინამდვილეში შეიძლება იყოს არქეტიპულ ენერგიასთან კავშირი, აი როცა მაგალითად სელენა ლილიტის ღერზე ხა მე მქონდა უამრავჯერ ჯგუფური თერაპია პირად ურთიერთობებზე, პერიოდულად ვაკეთებ ხოლმე მის ლექციაც მქონია პირად ურთიერთობებზე და იქ თერაპიულად რო წავსულვართ, რასაც მე ვამბობ მაგალითად, რომ სელენა ლილიტი ჩანს ყველაზე მთავარი პირად ურთიერთობებში, თვითონაც ამას გადიოდნენ ხოლმე ჯგუფურ თერაპიებზე, ხო? თვითონ სიტყვებს ახსენებდნენ, რაც ვიცოდი, რომ უკვე იტყოდნენ, იმიტომ რომ
ის დანაკლისი ენერგია, რომელსაც ჩვენ როგორც იუნგი ამბობს ჭრილს, რომელსაც არ ვიღებთ, ის სხვას უნდა მივაწეროთ, რომ იმისგან მივიღოთ ის ენერგია, რაც სინამდვილეში ჩვენს კარმულ ასტროლოგიაში თუ წავთ წინა ცხოვრებებში დაიკარგა სადღაც და ისევე მივდივარ ამ ენერგიისკენ, ოღონდ გაუცნობიერებლად და მნიშვნელოვანი არის თერაპიული პრაქტიკები, თუ უფრო იქნება თუ ინდივიდუალური, რომ აი ეს გეშტალტი რომ ამბობთ ის დაიხუროს. მაგრამ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, რომ შეიძლება ამ ადამიანში ეს დავინახო და ეს პრობლემა არ არის, რომ დავინახო ის რაც მე მინდა, ხო? რაც ჩემი არქეტიპი არის სიტყვაზე, მაგრამ მე ამით უნდა მივხვდე, რომ ესე იგი მე ეს მჭირდება და მე ამ გზით უნდა წავიდე. ის კი არა, რომ ვიღაცას ავიკიდო ამ ენერგიაში, იმიტომ რა ხდება, იცით, რომ ამ ენერგიას თუ დავინახავთ, ჩვენ რაც გჭირდება, იმას მოყვება კიდე ბევრი სხვა რაღაც. და ჩვენ ამისთვის მე აღარ ვართ ხოლმე ზად, ხო? და გამოდის ისე, რომ არც ამ ენერგიას ვიყენებთ როგორც განვითარების საშუალებას, რაც მასში დავინახეთ, მაგრამ თან იმაზეც არ მოგვიწერია ხელი, რომ დანარჩენი სხვა რაღაცებიც მოდიოდეს მისი, ხო, პრობლემები და აქედან გამოდის ხოლმე მე ურთიერთობების რღვევა, როგორც წესი. ან ისევ იგივე პროგრამაში თვით დებოშსაც ვეძახით ამას, იგივე პროგრამაში თქვა, მქონდა კარმული ნეგატიური გამოცდილება და ისევ დავანგრიო ყველაფერი კარმულ ურთიერთობაში, ან ისევ არ იყოს ეს მეორე მხარეს ვინც არის სიტყვაზე. ხო არ იყო ეს ჩემი სულიერი ზრდისთვის არ გამოვიყენე, ისევ იგივე გავაკეთე, რაც წინა ცხოვრებებში კარმულ ასტროლოგიაში, ოჯახურ არქეტიპში კიდე ზუსტად იგივე გავათამაშე, რაც ჩემ ოჯახში იყო, ხო? ეს იგივე არის კარმულ ასტროლოგიით, რაც ჩემი წინა ცხოვრების სცენარი, რომელიც იგივე გავიმეორე. ამიტომ არის ხოლმე პრობლემა სასიყვარულო მიზიდულობაში, უფრო გაუცნობიერებლად რო შევდივართ ამ ურთიერთობებში, იმ კონკრეტ იმ დაფარულ კარმულ ასპექტებს ვხედავთ, როგორც წესი ხოლმე. ან შეიძლება არ იყოს ეს მაინც ესე კარმული ურთიერთობა, ესე ერთი შეხედვით, ხო? მაგრამ მე ვიყენებდი ისევ იმ კარმულ თვისებებს, რომელიც სადღაც კი არ მანვითარებს, ანგრევს ურთიერთობებს სადღაც, ხო? და როგორც წესი, ახლა მე მაგალითად როცა პირად კონსულტაციებზე გავდივარ ხოლმე ამ პირად ურთიერთობებს, ხო? ხშირად არის ეს მომენტი, რომ ჩვენ გვეშინია, შევხვდეთ, ვითომ იმედგაცრუებას, ვითომ პრობლემებს და სინამდვილეში არ ვაძლევთ შანსს განვითარების, ხო, აქ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი ჩვენ რა სურვილებიც გვაქვს და ვეძებთ პარტნიორს, რომელიც ამას გაგვეხმოვანებს, სინამდვილეში ჩვენ და გავხდეთ ეგეთი. და ჩვენ და გავხდებით ესეთი სიტყვაზე, მე იქნება უფრო ჯანსაღი ურთიერთობა, ანუ აღარ მივეჯაჭვებით, იქ აღარ გაგვაღიზიანებს ისე ძალიან სხვა თვისებები, იმიტომ რომ მე რაღაცა შევსებული ვიქნები, ხო, ეს ჩემი, აი ზუსტად რასაც ვამბობთ, რა მეორე ნახევარი ჩვენი, როცა არ აქვს მნიშვნელობა ეს ერთსქესიანი ურთიერთობა იქნება თუ არა, ხო, ამას ეზოთერულად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ასტროლოგიურად. აქ მნიშვნელოვანი არის, რომ მე რაც მაკლია და რა სცენარშიც ვარ, მეორე ნახევარი მჭირდება, რომ მთლიანობა შევქნა. და ამ მეორე ნახევარს ჩვენ როგორ ვიყენებთ, რომ მე მინდა უბრალოდ ბედნიერება და სინამდვილეში ამ ურთიერთობას აქვს უფრო ღრმა მისია ჩვენთვის, რომ ის მეორე ნახევარი ჩვენში დავინახოთ და გავამთლიანოთ. სხვისი მეშვეობით. ეს არის აქ მნიშვნელოვანი. ჩვენ რას ვაკეთებთ, არაფერსაც არ ვანვითარებთ და ვჯდებით სხვის ენერგეტიკაზე, ესე ვიძახით, ხო? ანუ მუქთაზე, ესე რა ვთქვათ. ნუ თუ არის გაუცნობიერებელი კავშირი აქ სადღაც, ხო? და აქ არის უფრო მე ხა რა თქმა უნდა პირად რუკაში ჩანს ეს როგორი კავშირი იქნება, რა აქვს ამ ადამიანს, ახლა ძალიან ინდივიდუალურად რო შევიდეთ ამ ყველაფერში, ჩანს პირად რუკაში. უკვე ინდივიდუალური მოდელები ახლა რა თქმა უნდა ზოგადზე ლაპარაკობ მაინც, ხო? და საქმე იმაში არის, რომ თუნდაც ფსიქოთერაპიულად ამაზე რო ვიმუშაოთ, ხო? აი ამ სიღრმეში უფრო კარმული ასტროლოგია გვაჩვენებს, იმიტომ რომ ამ სცენარში სული წინა ცხოვრებებში უკვე იყო. აი როცა კარმულ ასპექტებს უყურებ, თავის დაღმავალით, თავის სატურნით, თავის ელენა ლილით, ესეთ ერთიანობაში იგულისხმება კარმულ ასპექტებში, ძალიან კარგად ჩანს სულმა რა გამოიარა, რა განცდები, რა დრამები მაგალითად და როგორც წესი ისევ ამ სცენარით მიდის პირად ურთიერთობაში, როგორც აი მაგალითად ფსიქოლოგიურ ენაზე რო გითხრათ, დაუხურავი გეშტალტი, ხო? ის არ არის დახურული, მაგრამ ასევე არის ჩვენი მეორე ნაწილის მეუღებლობა, ანუ ჩვენ შინაგანად სადღაც გახლეჩილები ვართ, ხო, ამ კარმულ ასპექტებში, ხო, სადღაც და მე თვითონ მინდა გამთლიანება სადღაც
და რაც უფრო გატეხილი ვარ, რაც უფრო დამსხრეული ვარ წვრილ ნაწილებად, მით უფრო მიჭირს პირად ურთიერთობაში შესვლა, იმიტომ რომ მით უფრო სარკე შეიძლება იყოს ეს ადამიანი ჩემი ამ დამსხვრეულობისა. თუნდაც რომ მიზიდავე ნარცისულ ტიპაჟებს ან ტოქსიკურ ტიპებს, ხო? ესე იგი მე ახლა მსხვერპლის როლში ვარ. რატო ვარ მსხვერპლის როლში? იმიტომ რომ წინა ცხოვრებაში კარმული ასტროლოგია იცახის, რომ მეორე პოლუსში ვიყავი. მოძალადე, ან აგრესიული, ან ნარცისი, ან შემდეგ, ხო? ეს პოლუსები ორივე აქეთ-იქით რომ დავდივარ, ისევ აქეთა პოლუსში მაგდებს, ხო? ეს უკვე ტოქსიკურ ძალიან მძიმე კარმულ ურთიერთობებზე, როცა ვილაპარაკობთ, ხო? და ორივე როლიდან უნდა გამოვიდე, როგორც ნეგატიური ამ რაღაც სუსტის პოზიციიდან, მსხვერპლის პოზიციიდან, ასევე შემდგომ აი ამ მოძალადის პოზიციიდანაც, იმიტომ რომ მე თუ ესეთი მივიზიდე, ესე იგი მე ძალიან კარგი ნიადაგი ვარ ესეთი ადამიანებისთვის, ხო? ესე იგი მეც უნდა შევიცვალო. და მე თვითონ უნდა შევიძინო და შინაგანი დაცვა, ხო, რაღაცნაირად, რომ მე ისევ მოძალადის ამპულაში არ გადავარდე რომელიღაც ინკარნაციაში, იმიტომ რომ მოძალადის ასპექტი, ან ნარცისული ველის ასპექტი, ეს ემოციური ინტელექტი როცა არის დაბალი და მხოლოდ საკუთარ ეგოზე და საკუთარ თავზე არიან კონცენტრირებული, უფრო გატეხილი სულის თემატიკას გავს, როცა ძალიან დაშლილი არის ადამიანი, ხო, ენერგეტიკულად არის დაშლილი. ამას კარმული ასპექტები ყველაზე ძალიან კარგად გვაჩვენებს. როგორი დაშლილიც მე ვარ, ისეთი დაშლილები შეიძლება მოვიდნენ სხვებიც. და როგორ უნდა ავიწყო? ესე იგი უნდა ვნახო, რომ იმ ნარცისის თავდაჯერებულობა თუ მომწონს, ესე იგი მე მაკლია ეს თავდაჯერებულობა, რომელიც იმაში ილუზორულად დავინახე და ზემდრიში ის არ არის თავდაჯერებული და მე რომ ხვდები, რომ ეს ფეიკი იყო სადღაც, ხო? აი აქ შეიძლება პრობლემები შეიქმნას უკვე, ხო? მაგრამ მნიშვნელოვანი ის კი არ არის, რომ ის არ აღმოჩნდა ისეთ, მე რა მინდოდა ამ ურთიერთობაში. ესე რომ მოდიან ჩემთან პირად რუკაზე, ხო, აი როცა გამოკვეთილად პირადი ურთიერთობის პრობლემა აქვს, ხო, კრიზისი არის პირად ურთიერთობაში. რა ვიწყეთ ჩაშლას? რა მოგეწონა მასში? აი ემოცია მითხარი, რა გორგორ გაგრძნობინებს ეს ადამიანთან, რა აქვს მას ისეთი, რაც შენ ძალიან გხიბლავს. როგორც წესი ეს პროექციის ვარიანტი არის, ხოლმე ჩვენში არის ენერგია, რომელსაც არ უტყდებით, რომელსაც არ ვიყენებთ. ჭრილში გვაქვს მიმალული იმის გამო, რომ არ შეიძლება, იმის გამო, რომ ესე გვასწავლის, იმის გამო, რომ დაგვჭაგრეს, იმის გამო და ამის გამო, მაგრამ ჩვენი ქვეცნობიერი ზუსტად გვიკაკუნებს, რომ მე ეს მინდა. და ჩვენ ვეძებთ ისეთ ადამიანებს, რომელიც აი ამას დაატრიგერებს და ამას გახმოვანებს, რომ ეს ჩვენ გვინდა. იმის ნაცვლად, რომ ჩვენ ამ ხვას მოусმინოთ და მე ის კი არა, რომ ის ადამიანი მიყვარს. მე დამიტრიგერდა რა მაკლდა თურმე ცხოვრებაში. ჩემ თავშივე რა მაკლია, მე რა მინდა გავხდე, ხო? ძალიან კარგად ჩანს არქეტიპულ აი ესეთ პოზიციებში, აი ტაროს კარტებში ძალიან კარგად ჩანს, ხო? აი მაგალითად წინა ვიდეოშიც თქვი ეს პაჟიდან და მეფეთ გადავიდე, ხო, პაჟიდან ჯერ რაინდად, რაინდიდან მერე მეფეთ და აი ეს გრადაციული არქეტიპები ჩვენშიც უნდა შევქმნათ და სადღაც ვართ იმ სფეროში, რომელიც მოგვხიბლა იმ კონკრეტულმა ადამიანმა. სადღაც პაჟის არქეტიპში ვართ, ხო? სუსტ ენერგიაში და ეს ჩვენ გვევალება სადღაც, ესე იგი ჩვენ ქვეცნობიერი გთხოვს, მე ის მინდა, მე იქ მინდა. ნებისმიერი კარმული სიყვარული, წინა ცხოვრებების მიჯაჭვულობები, ეს ის არის, რომ მე ამ ენერგიას შევეხე, ვიღაცაში დავინახე და მე არ ვიქეცი ამათ სწორად და მე მჭირდება ეს, ხო? ანუ განვითარებისთვის პირადი ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანი არის, ძალიან კარგი ნიადაგი არის იმისთვის, რომ ჩვენ თავთან მოვიდეთ აი დამსხრეული თუ გატეხილი თუ აი სადღაც გახლეჩილი ორ ნაწილად, ზოგს 10 ნაწილად აქვს, ზოგს 20 ნაწილად აქვს ეს მეები დაჩეხილი საერთოდ, ხო? ეს შიდა ნაწილებს გულისხმობთ, ხო? მინდების ნაწილებს გულისხმობთ და ერთი მინდა არის, მეორე მინდა არის, ამას 10 არ მინდა ეწინააღმდეგება, არ უნდა, არ შეიძლება, ესენი ეწინააღმდეგება. მერე და ეს წრე ვეღარ იყურება, ხო, სადღაც მინდას წრე ვეღარ იყურება. ასტროლოგიაში ძალიან კარგად შეგვიძლია დავინახოთ პირად რუკაში, ეს როგორი კავშირებს უფრო ვიზიდავთ, როგორი არქეტიპი არის, რომელიც მიღებასაც ჩვენ თავზე არ ვახერხებთ და საბოლოო ჯამში აი კონსულტაციაზე, როცა გავდივართ ხოლმე, რომ აი ძალიან მიჯაჭვული ურთიერთობების სინამდვილეში
გადიან კონტაქტზე, რომ მე რა უნდა გამოვიდე მომავალში, რა მჭირდება, რა ენერგიასთან კონტაქტი მჭირდება, მაინც აქ ხვდებიან. და მე ხვდებიან ხოლმე, რომ ამ პირადი ურთიერთობის ან ზოგჯერ ილუზია არის, ვიღაცაში დავინახე, ან ზოგჯერ პირდაპირ, აი ლილიტის არქეტიპი არის ეს ადამიანი მისთვის. პირდაპირ. და ხოთ ეს ადამიანი ფანტასტიკურად ართმევს თავს. აი ამ არქეტიპს, ხო? და მეორე ადამიანს უბრალოდ ეს ლილიტი უაქტიურდება, რომ დაინახავს თავბრუ დაეხვევა, გაგიჟდება, გადაირევა. იმიტომ რომ ის ნაწილი, ლილიტური ნაწილი, რომელიც ვითომ გონია რომ ავლენს და სიამოვნებაში ამოყირავებულად ავლენს, ან საერთოდ კონსერვებული აქვს თავის თავში, ის მეორე ადამიანი ამას თავისუფლად ავლენს. და აქ ხდება შეყვარება, გაგიჟება, გადარევა. ან გაღმერთება ვიღაცის, ან მოხიბლა ვინმეთი, იმიტომ რომ სინამდვილეში ის იმას თავისუფლად ავლენს, როგორც რაც მე ძალიან მეშინია, ძალიან არ შემიძლია, ძალიან მგონია რომ არ გამომივა და მე ამით ვიხიბლები. ჩემი მომავალი ვერსიით ვიხიბლები, იმიტომ რომ ოდესღაც მე ამის გამოსწორება შემეძლება. აი ეს არის მთელი დიდი საიდუმლო პირადი ურთიერთობის ასტროფსიქოლოგიური ხედვით, მეგობრებო, კარმული ასტროლოგიის ხედვით, ამ არქეტიპების გაცნობიერების ხედვით და ეს არის მთელი ესე განვითარება სულის, ესე რომ ვთქვა და კარგი ტრიგერი, რომ დავინახოთ რა მაკლია. აი როგორც კი ვინმეზე არის ახთოვანებული ადამიანი, უკვე გასაგები არის ის რითი ახთოვანდა. თავის მომავალში აქვს რაღაცა ეს მისია, მოსაგვარებელი ადრე თუ გვიან იმას დაეწევა და გაასწრებს კიდეც ის რითიც იხიბლება. ასე რომ რაღაც კუთხით სიყვარული ილუზია არის, ეზოთერული ასტროლოგიის კუთხით, რაღაც კუთხით ეს არის შეხვედრა საკუთარ მეორე ვერსიასთან, მეორე ნახევრის ვერსიასთან, რომელიც უნდა განვითარდეს, შესაბამისად იგი არ არის, ესე რომ ვთქვათ, და ზოგჯერ შეიძლება მოვტყუდეთ და მივაწეროთ ადამიანში, დავინახოთ ის თვისებები, რაც ჩვენ გვინდა, ან მოგვეჩვენოს იმას არ ქონდეს ის თვისებები, ის თვითონ ფეიქს ძალიან კარგად კრავდეს და თამაშობდეს იმ როლს, რომელიც მე დამიტრიგერდა, მაგალითად, ხო? და მეგონოს, რომ ეს ის არის, ის ადამიანი, მაგრამ ის ტყუილი არ არის, რომ ის მიტრიგერებს რა მინდა თურმე, ხო? და ეხლა ის შეესაბამება იმოდოს ვარ შეესაბამება, ეს ალკე თემა. კიდე არის ურთიერთობებში ხალებს განსაკუთრებით ახასიათებს, კაცებსაც სხვათა შორის, ახლა ნეპტუნი მზე, ნეპტუნი მთვარე პირდაპირ მაგას მიანიშნებს, რომ შემეცოდა ადამიანი და მაგიტო ვარ მასთან. სიამოვნებაში ჩვენი ნაწილში გვეცოდება ჩვენი თავი, ჩვენ გვაქვს შინაგანი ეს რაღაც ის რომ ემპათიური ნაწილი გადამეტებულად სიტყვაზე რომ მე ყველას ვხედავ, იმიტომ რომ მე არ მხედავდნენ, ეს კიდე ცალკე არის, ეს უკვე ფსიქოლოგიური ასტროლოგიის ნაწილიდან არის და აქედან წავიდეს ვითომ გადარჩენაში, როცა სუსტ ადამიანებს ხედავს, იმას უნდა დაეხმაროს, ეს სცენარიც არის, თუმცა აქ მშობლების მოდელებზე გავდივართ, ან მამის როლში ვარ, ან მამას როგორიც იყო იმის როლის პარტნიორებს ვიზიდავ, ან მე ვიქცევი მამასავით მაგალითად და მეუღლე დედის როლში არის, ან მეუღლე არის მამის როლში და მე დედის როლში ვარ. უმეტესად ეს უკვე როლური თამაშები უკვე უშუალოდ ურთიერთობა რო დაიწყება. მაგრამ კარმული აი ეს თავარი ასპექტები პირად ურთიერთობაში აქტიურია და ამაზე მუშაობ ხოლმე იქ ჯგუფური თერაპიები, როცა მაგან ლექციებს როცა ვატარებთ, პირდაპირ შეხვედრა აქვთ ხოლმე ზუსტად ამ არქეტიპთან. და აცნობიერებენ რომ მოეჩვენა, მაგრამ ფეიკი იყო. ან კი დაიჭირა სელენაზე ენერგიაზე, ან იუპიტერის ენერგიაზე, მაგალითად, გაიღვიძა მასში ამ ენერგიამ, მაგრამ იმას იმდენი უკუ რაღაც მოყვა, რომ აქ უკვე წამოვიდა კონფლიქტები და რაც უფრო ძლიერი არის ეს ადამიანი არქეტიპულად იმ ჩემ სურვილთან, რაც მომავალში უნდა გამოვიდე სიტყვაზე, მით უფრო ძლიერი მეჭაჭულობა მაქვს და მით უფრო ესე ძალიან მომწონს, ხო? იმიტომ რომ შეიძლება ხა ადამიანი ძალიან ლამაზი იყოს, მაგრამ ნუ არ მიზიდავდეს, არ მაინტერესებდეს, ხო? შეიძლება არ იყოს ესეთი ლამაზი და ყველაზე ლამაზი იყოს ჩემთვის სიტყვაზე, ხო? ანუ ვიზუალს მაინც აბოლოო ჯამში არ აქვს მნიშვნელობა. აქ თავარი მიზიდულობა არქეტიპულ დონეზე ხდება ხოლმე. თუნდაც შეიძლება ხა ლირიცა სწორისთვის პირობითად გეუბნებით, რომ სილამაზე ერთ-ერთი ზოგთან არის, რომ გადამწყვეტი არის, ან ვიზუალურად დახვეწილია და გავგიჟდი, ხო? მაგალითად რემარკს ყავდა შავი მთვარე,
ასწორში და აი ამ რაღაც ქალურ სილამაზეს სხვანაირად აღწერდა ხოლმე და ეს ქალური აი ეს პირადი ურთიერთობები მთელ ყველა მის რომანში რო არის ეს არის ის რის გარშემოც ტრიალებდა ხო მაგალითად და აი სილამაზე რომლის მიხედვითაც გავდივარ უკვე რაღაც სხვა არქეტიპულ ენერგიასთან ხო აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოლმე უფრო რასთან გვაქვს საქმე უფრო სიღრმისეულად რო ჩავდივარ პირად რუკებში ეს ძალიან კარგად ჩანს მომავალში რა შეიძლება დამიტრიგერდეს რაზე გავგიჟდე რა მომეწონოს აი ეს ყველაფერი ჩანს პირად რუკაში ასტროფსიქოლოგიას რო გავყვეთ უფრო არქეტიპულ კარმულ აი ამ ყველაფერს რო გავყვეთ ხო ძალიან საინტერესო არის ეს სისტემა დააკვირდით თქვენს რუკაში სად გაქვთ ეს თავარი არქეტიპები თქვენს ემოციებს დააკვირდით ურთიერთობაში რომ შედიოდით რა გიტრიგერდებოდათ ან რა გიტრიგერდებათ ეხლაც მაგალითად ხო რა არის ის ვერსია რომელიც გეცნობიერი გეკაკუნებთ აი ამ სიყვარულებით და ემოციებით ხო რომ მე ეს მინდა გამოვიდე ხა ამას ვაწყდებით ხოლმე ხშირად ეს მინდა და თქვენთვის მომეყოლა იმედია საინტერესო ვიდეო იყო თქვენთვის ველოდები ხოლმე კომენტარებს ველოდები ლაიქებს ხოლმე და წარმატებებს გისურვებთ ყველას მეგობრებო